მოგესალმებით ბერლინიდან და ამ რიგით მესამე ვლოგში მინდა რეკომენდაციის სახით ორი ფილმი წარვადგინო. თუმცა სანამ უშუალოდ რეკომენდაციებზე გადავიდოდეთ, მინდა გითხრათ, რომ დღეს უნდა დავესწროთ თიკუ კობიაშვილის ფილმს სახელწოდებით შინაგანი გაზაფხულების ყვავილობა. ეს ფილმი ასახავს გასულ გაზაფხულს თბილისში საპროტესტო ტალღას და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი ყველაზე მეტად არის დაინტერესებული იმ რეაქციებით, რომელიც მოყვება ამ ფილმის ჩვენებას ბერლინში. ამ ფილმის შესახებ მოგვიანებით მოგიყვებით. ახლა კი დაპირებული რეკომენდაციები. პირველი ფილმი, რომელიც მინდა გირჩიოთ, არის მარტინ ვიერჩოვსკის ნამუშევარი სახელწოდებით Das Deutsche Volk, გერმანელი ხალხი. ეს ამბავი გვიყვება 2020 წლის ცნობილ რასისტულ შეტევაზე გერმანულ ქალაქ ჰანაუზე. პროსტად იმ გლოვაზე და განცდებზე, რომლებსაც 9 დაღუპული მსხვერპლის ოჯახის წევრები და ახლობლები განიცდიან. რეჟისორმა მათთან ერთად 4 წელი გაატარა მათი მძიმე მდგომარეობის და ამავდროულად ბრძოლის დოკუმენტალიზაცია მოახდინა. აქ ამბის მხრივ ყველაზე საინტერესოა ის, თუ როგორი ბრძოლის გადატანა უწევთ ამ ადამიანებს იმისათვის, რომ მათი მოთხოვნები შესრულებული იყოს. ეს მოთხოვნები ერთის მხრივ გულისხმობს იმას, რომ საკმარისი პატივი მიაგონ დაღუპულ ადამიანებს და მეორეს მხრივ ხელისუფლება მიიღოს ზომები, რომელიც ხელს შეუწყობს ასეთი მოვლენების პრევენციას. ასევე მნიშვნელოვანია ფილმის ტექნიკური მხარე. ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს დრამატული და ტრაგიკული ამბავი, მაგრამ ასეთი ამბავი ყოველთვის მნიშვნელოვანია მოხდეს ოსტატი რეჟისორის ხელში. და უნდა ითქვას, რომ ამ შემთხვევაში ავტორი მარცინ ვიერჩოვსკი ნამდვილად ასრულებს მასზე დაკისრებულ ვალდებულებას და ხერხებს, რომ ეს ამბავი ახლოს მიიტანოს მაყურებელთან. მეორე ფილმი, რომელიც მინდა გირჩიოთ, არის რიჩარდ ლინკლეიტერის ახალი ნამუშევარი სახელწოდებით Blue Moon. ეს ფილმი ასახავს მე-20 საუკუნის პირველი ნახევრის ცნობილი ლირიკოსის ლორენს ჰარტის ცხოვრებიდან ერთ ღამეს. ეს არის ადამიანი, რომელმაც დაწერა სიტყვები ძალიან ცნობილი კომპოზიციისთვის, რომელიც ამ ფილმის სათაურს წარმოადგენს, ანუ Blue Moon. ფილმი კამერული ხასიათისაა და აქ დიდი აქცენტი დრამატურგიაზე არის. თუმცა ყველაზე დიდი ღირსება, რომელიც ამ ფილმს გააჩნია, არის ენა. სცენარისტ რობერტ კაპლოუს მიერ დაწერილი სიტყვები. ამ სიტყვების დახმარებით ჩვენ ვხედავთ ინგლისური ენის სილამაზის მთელ დიაპაზონს. მსახიობები კი და აქ უნდა ითქვას, რომ აქ ვარსკვლავური კასტი არის, მათზე დაკისრებულ დავალებას სრულყოფილად ასრულებენ. და გავუბედავ და ვიტყვი, რომ იტან ჰოუკისთვის ეს არის მისი ჰამლეტის როლი. უნდა ვაღიარო და ვთქვა, რომ ლინკლეიტერის ამ ფილმს ყველაზე მეტად გულშემატკივრობ საკონკურსო სრულმეტრაჟიანი ფილმების სექციაში. სხვა ორი ფილმი, რომელსაც გულშემატკივრობ ამ სექციაში, არის ხუომენის ცხოვრობდე მიწაზე და ასევე მიშელ ფრანკოს ოცნებები. ამ ორი ფილმის შესახებ აქ აღარ ვისაუბრობ, რადგანაც მათზე უკვე ვილაპარაკე წინა ვლოგში. მადლობა ყურებისთვის.